ხაზბეგში აფხაზეთის ომის გმირების მორაგბე ძმების ვასიკოდან ნუკრი წიკლაურების სახელობის სარაგბო ფესტივალი წელს პირველად ჩატარდა. მასში 12 წლამდე ასაკის მოზარდებისგან დაკომპლექტებულმა 24-მა გუნდმა მიიღო მონაწილეობა. Турнирис мизания рагбис განვითარებისა და პოპულარიზაციის ხელშეწყობა. Фестивалის ორგანიზატორთა განმარტებით სარაგბო ფესტივალი ყოველწლიურ ხასიათს მიიღებს და თამაშები მთელი საქართველოს მასშტაბით გამართება. Турнирис პირველ თამაშს ვასიკო და ნუკრი ციკლაურის ოჯახის წევრები, დენილთა და განსახლების მინისტრი სოზარ სუბარი, საქართველოს რაგბის ეროვნული ნაკრების მწვრთნელის ასისტენტი ლევან მაისაშვილი და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. მქონდა ბედნიერება ამ არაჩვეულებრივ ადამიანთან ერთად ვეთამაშა. იმაში დაწყები მორაგბე ვიყავი, ისინი განებდნენ. ერთ გუნდში ვთამაშობდით, მოგვიწია ერთი სეზონი სამხატვრო აკადემიაში ერთად თამაში. ძალიან დიდი გულის ტკივილით ვიხსენებ ამ არაჩვეულებრივ ადამიანს. ყაზბეგში პირველად ტარდება ეს, ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ბევრი პატარა დაწყები მორაგბე ახალგაზრდა, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს, ეს კიდევ უფრო გაუგვიძებს სურვილს, უფრო მეტ სტიმულს მისცემს. ნუკრი და ვასკა, ჩემი თანაგუნდელები და მეგობრები იყვნენ, ერთად თამაშობდით. მე შემდგომ თანამებრძოლები იყვნენ. ერთად ვიყავით აფხაზეთში და გახსენება ჩემს უდიდესი ბედნიერებაა. უდიდესი ბედნიერებაა, რომ ამ პატარა ბავშვებს ეცოდინება თავიანთი გმირები. ეცოდინება ტრისენ ჟეგბისტები იყვნენ. არ არის აუცილებელი ყველა ბავშვისგან დიდი სპორტსმენი გამოვიდეს, მაგრამ თითქმის გარანტირებულად ბავშვები გაიზრდებიან. შეგახსენებთ, რომ ტყუპი მორაგბე ძმები, ვასიკო და ნუკრი ციკლაურები და მათი დიშვილები, თემურ და სურავ ზალდასტანიშვილები, ბაბუშარის აეროპორტში თვითფრინავის აფეთქებისას დაიღუპნენ. მებრძოლთა ცხედრები აფხაზეთიდან 2 წლის წინ გადმოასვენეს და დიღმის მათა სასაფლაოზე დაკრძალეს. ძალიან მოხარულია, რომ ბიჭების სახელი არავითარდებათ, არავის და გაიხსნეს ტურნე ჩემი ძმების სახელზე, ვასიკო და ნუკრი ციკლაურების. ისენი რეგბს ძალიან დიდი ხანი თამაშობდნენ და ძალიან მაგარი რეგბისტები იყვნენ და მადლობა მინდა ყველას გადაუხადო, ვინც ეს ტურნე ჩაატარა.